გავაშვილიანი მამაა ხუთშვილიანი უდედოძი ხუთშვილი დავით გვეთა შეთამულგულია აგერ ამაქ ესაბუთი განცხადება ნუ პარლამენტა დაავალა შეთამულგულია ნუ დაეხმარე მართო ხელა მამასო ხო და მე პირიქით მისითან აშემწე დედას მაგინეს მივედი მე ვანახე მაგას თვითონ იგი და თვითონ დამიწერა რომ მოდი ამ დროს მივედი იმ დროს არცალია უახლო მოდი ამ დროს კიდე მივედი იმ დროს იმ დღეს მარა გორ გამოუშვა იგი ზვია ჯავახია და ბაზე ანუ დახმარებაზე გეუბნება თუ არა ვარს მეუბნება იგი რომ არ არისო თვითონ ბიუჯეტში და